Mnogo slavno mi ćemo gorki bol, kolao da kolao, snajper ghost warrior i dan. Hota će na guakak. Tamo da bi ti davali bebi guakarac. Jer ti dok će opiumi se ome bi uprosto rada se rotkat. Kartulo da gri tako ne bazustad. Ori, bi veli ga ovak etet da guak. Helebic da mi banija sami. Separatistima ბევრი რამე იციან კობას სახლობლების შესახებ და კობას ანუ კობა ის არის სამ პარტიზანების ერთ-ერთი უფროსი თუ მთავარი თუ რაღაცა მოკლედ ხო გასულთ ხო და ეს ინფორმაცია ამ სეპარატისტების კომპიუტერებში ინახებაო და რომელიღაც სოფელშიო უნდა ვიპოვოთ კომპიუტერი და გავანადგუროთ. Რა თქმა უნდა, ისევ პარტიზანებს ვეხმარებით, ჩემო კარგებო. Well, the lions do have a better logo. Ну что, Глердебия, ну, Ротки Лайонбио. He's asked for our help to protect them. Don't see what we can do other than 24/7 guard duty. That's where superior intel comes in. There's a computer with all the data the separatists need to target Cobus family and anyone in close association. Secured, of course. Mm-hmm. In a separatist outpost. If you manage to infiltrate without raising the alarm, there's a bonus opportunity. Take out the separatist inspector. He's a high-ranking officer checking things out. Got it. Infiltrate the outpost, erase the data, kill the officer, and vanish as if no one's been there. That's pretty much it. Mm-hmm. Piece of cake. Mogled, out. Fuck. Mogled, unda შევიპაროთ სოფელში, განგაჟი სატეხვის გარეშე, მოვიპაროთ კომპიუტერიდან მონაცემები, გავანადგუროთ. პალიუს მაგას იქ რაღაც ვიღაცა სეპარატისტების ოფიცერი არისო თუ ინსპექტორიო თუ რა ჯანდაბა, ის უნდა დავაკლათ და ხმოიცა ამის გლუშიტელი კარგია. ამის გლუშიტელი არა ვარგა. ამიტომ ესე გავაკეთოთ. ფიშტოს გლუშიტელი ხო კაია? კი, ფიშტოში კაია. ერთი გლუშიტელიც ვიყიდოთ, რა ვიცი, ხა რა როგორი ამბავში გავეკვეხებით. გლუშიტელი რა არის და ერთი ის ვიყიდოთ კიდე გასაკეთებელი გლუშიტელის რემონტი. ოკეი, ჩემო კარგებო, ნახოთ აბა ხა სად მივდივართ. ბიჭო, სტრაფი გადასვლა ხო აღარ არსებობს ამ ქვეყნად რა არის, ბლინ. იმენ აქვს. კარგი, ხო. კარგი, რა პრობლემაა? ჯიმზმა წავიდეთ ახლა და არა, მოიცა, შუაღამე იქნება, ახლა დარწმუნებული ვარ. ცოტა წაუძინოთ ცოტა რა და ღამის 12 საათზე რა გვინდა? აი, მივიდეთ სადღაც დილის 7-ზე დავადგეთ. კაი, ეს 100 მეტრა ეგრე გადავიაროთ. მოიცა მანდედან რა ქედან. Stop. აქ თუმცა აქ პრინციპში გზა არის და აქ არ ამგონია ნაღმები იყოს. ჩვენ ახლა ექსამენ ჩავჯდებით და მოვდრონავთ. შევიპაროთ სოფელში. გავ გაივლიზი. სოფელი გაივლიზი. უნდა ვიპოვოთ კომპუტა ავანპოსტზე. ხრენი მოზნაით სად არის მართლა ეხლა ეს კომპუტა? ე მარკერი აღარა მაქვს, იმენა ყველა სახლი უნდა დავძებნო. так, მოიცა იქ სნაიპერის პოზიცია. Stop. Вин мой, ай, იქ ერთი მოინიშნა. ოკეი. ძალიან кай. აქ ხო არავინ არ არის, აბა ერთი შევხედოთ. აქ შეგვიძლია მოვიდეთ. აქ არავინ არ არის. მოტრიალდი შენი. ოკეი. Снайперის პოზიშენი. აა, ბიჭო, снайперის პოზიშენი კი არა, აქ снайперი. X-ის снайперი, ხედა? დააფიქსირეთ. აი, ეგრე.
Sniper dafiksirebulia, namas dains, rai tokši iegno mokudes. Tak. Idi, idi, idi. Ai, gre. Ah, viska ai ar dauqene, kho itsi. Ah, nakhe rogori khmadabali imita mushaobs. Adre bzuo da kholme, spageti. Ну, мартали аккумулятор ис мо. Кабель батарея, не се ходит. Ис. Вау. Ага. Так, короче, эртиц амит. Имас. Ки, хедаут. Ай, же сацқалу шин. Ади даут цвет. А 180 метров. Оразе даваqinot, айгре. Оп. Egat segre. Так, egat segre. Sad iqo snaiperis positioni. Ai kario. Jirdaitsa. Ეს რატო არ მონიშნა წეღანი? დამპალმა დრონმა თო ტიპი დგას აქ იმენა, ბლინ. Так. Ოდი შენაკ? წამოაქ, წამოწიქ. Engre. Ан ის არ იყო წეღან აქ და მერე მოვიდა, არ ვიცი პრინციპში, მაგრამ. Окей. Წნარად. რა თქმა უნდა, შეგვიძლია შევუვარდეთ ახლა ჩვენ. Таце. Вай. Таце, бичо. Я гони га... Гави ба... Вай. Так. Месмис, раткма унда. Каргат. Меколе каргата. Сакме ици рашия. Эс рагаца цудат. Икуреба акит, мем гони да. ხო არ უნდა ახლა კბილებით ტყვია დავაჭერი. ეგაც ეგრე და შენღა დარჩი ყმაწვილო. Так. Ой, მეჩემი. ამით უნდა ჩავიდე როგორცაც ჩანს. მაგრამ მანამდე კიდე ერთი პატარა დრონი. აი. არ შენიშნოს იმან ახლა.
აი მეორე აქ აგდია. პრინციპში და მე მგონი ეს არის სულ. არა, აი აქ არის კიდე ერთი, აი შენი. ხედავ სადაც იქ ბიჭო შესასვლელია მე მგონი აგე იქათო. ოკეი. ну шен дагерх кмацвил айгре пичва корни ария цнарат вообще там ас укурет ехла კეი. იმასაც სნაიპერით გავაგორებ. ოპა. გუდ. სტოპ. ვაიმე. так, ай გადავთოთ ავტომატზე. თითოზე ჩავრთოთ. სადღაც მახსოვს მე რომ აქ ხო ნახეთ წეღან ბიჭო. ერთი ტიპი. კი აი. და ჟორნი არიან. Shoot him, ara isa kide. Bebia sheni sargi da. Savidet ega jer pulebi avkripot sadgats ak puli gdia. Shegnit etqoba. Мойца. Ай, сайдан ар яба шесасвлели. Машина кари етпоба салас. Авай. ოჰო 556 შენიერ არს. აქ რაღაც კვალია. პატრულის კვალი იქნება, ეხლა ეს სხვა რა უნდა იყოს აქ. კი. პატრულირება. ამოდის აქ. და რა, მე სხვაგან მიდიოდა?
ერთი მაგისიც ბიჭო. Салас, ай твоеби. Ვაიმე, ვაიმე, არა, არა, ეს არ მინდა და. ეს რა არის? Stronski, Stronski era ისე კიდე. წავიდა ტრაფეში. ავიღეთ ტყუები. ლაპარაკი იყო? ეგარი, სოფელი გაწმენდილია. ძმებო. მივდივართ. აი რა გვირაბია, აქაც არ ნახავ ერთი წამით. სამკუთარია તો საწამებელი ადგილი გავჩით სეპარატისტების. ვაი, ეს ორი ცალი რა გაიჩით, ა? ჯერ ესავ ნახოთ ახლა რაც არის. აჰა. შენი Sims. We have a target of opportunity approaching. I've marked him on your mini map. It's not mission critical, but if the opportunity arises, go ahead and take him out. Copy that. აა. ის ტიპი ვიღაც ინსპექტორი როა თუ რაღაც ჯანდაა. დიდი ისეთი არაფერი არ არისო. თუ მოახერხებო, მაინც მოკალიო რა. ეს რა პონტი იყო તો? ვაიმე. მოიც რა მაქვს მე? აქედან მოსაკლავი. ესა.
contact. Contact, I need... Garbis is... Target's down. Copy. Now get out of there. Uh-huh. Easy peasy, slice squeezy. Čo imas? Marto snajperi do... Apučevs. No techov se. Automaty da rami ara. Gáchu jechla mandi da nouke, okoľa peri gáke tešeno. Natko ona dáva chujete. Pičebo. Mojca? Sajt unda motkodet. Čveni PPR-i. Jaro či ikit unda birbino, traj tukši. Martlam hela kuruk skuva da vart kota ba. Aha. Gava ketet glušit elic. Ехлаве, ехлаве, гавалт, гавалт. Чвен гавалт. Та гаведит. Yes, yes. Швеньери его. Хелебиц да ми бания сами шесрулебулия. Outstanding, Marine. Well done. Туори, туромелио. We also gained access to the computer during your hacking operation. Downloaded intel on an outpost that controls resources for the region. Коба is now heavily tied to us. And he says he'll never forget what you did for his family. Let's open all this over there. Oh, by the way, there's a chance that you're going to be able to get the money. First round's on me. All the rounds are on you. Or Uncle Sam. You got it. Out. Save it. Oh, Princip Shi. Save it. Čveni strapi gadasvit, ratkva onda. Tak, gdje rak na hod? Raime ebi gagwexna, arapeli zara gagwexna. Tu ebi okhratamak, esac blomat, esac blomat. Erti es shegwizli ya prosta vigidot. Javshanze sartod arapeli problema argwa.